გამარჯობათ ხალხო და ჯამაათო, აპგრეიდერზე ვართ და ოხ, ვიღაცას რო გაუსროლიო ბიჭო. კაი, ჩვენ უნდა დავეხატოთ დღეს მანდ რა მკიდია. დღეს აღარ ვართ ჩაქიმულად და მოდი აი ესე გავაკეთოთ. რაღაცა ძალიან ვბუთმობდით ხოლმე ამ საიტს და ისი არ ხოდით არ ვუხსნიდით რა. ხო და წითელი ავრჩეთ. ესე იგი, პრომოკოდი აკებსტარი არის შეტანის დროს, რო იცოდეთ, დაგემატებათ ზემოდან საჯუქრები, რამე რომეები. პირველი გავუშვათ 4%-ში პროსტა, ესე. აუ, ფაზზე რატო აყენია, კაი რა. ბიჭო, სულ რაღაცა მიჯობავს რაღაცა რა. ეგ არა. ო, აბა რა შვები, გაჩერდი. სამი კრუგი დაარტყა ძმა, სამი ცალი ფასი. ნუ, კაი ხოდით დავიწყეთ. კარგია, 71%-ში რო არ აგდებ. აა, კარგი, ნუ მოდი მივყვეთ, აბა სადამდე ჩაიჯვავს, ვნახოთ. ეს 10,000-ზე უნდა ავიდეთ უეჭველი, თორე აზრი არა აქვს ჩვენს თამაშს, რო იცოდეთ რა მაინც. უეჭველი, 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 უეჭველი. ულაპარაკოდ. ულაპარაკოდ ავდივართ. ულაპარაკო. ლაპარაკთან ერთად. საგიჟეთის მთავარი ადმინი. <laughs> კაი, უყურეთ. ეხლა ამას ვუწვავთ, ეხლა უყურეთ. და უყურეთ. ეს მოგვაქვს. აუ რა, სიკო ხარ. მანდ არა ძმა, იქ ზევით უნდა გაგიჩერებინო. იმენა იმაში დაატორმოზა. კაი ხარ? კაი. იგივე გავაკეთოთ ამაზეც ეხა. 41-ში. ესე ჩვენია. გაჩერდი რა, აუ როგორ მაღიზიანებ ზოგჯერ რო აი ზოგჯერ რო იმენა არ ჩერდება. მიდი ბიჭო, ჩვენია ეს. ჩემი ესეთი უცნაური საიტი მე არ ვიცი ძმაო, დედას გეფიცები, როცა უნდა როგორც უნდა ისე აჩერებს. გაჩერდი, შეჩემა. დრო არ არის? დრო არ მოგიწია რო დააგდო? ჩემი ესეთი სასწაული არ მინახავს ძმაო. ვახ, აი მოდი 4%-ში ფასტი გავუშვათ ერთი. ერთი 13 x-ი არ გვეცდია. იასნია. იასნია. ეგრეც ვიცოდე. იასნია. საღოლ ძმა. მანდ არა ზევით 100%-იანზე დააგდე, შუაში ზევით. ეგრე არა, ეგრე ვერ წავაგებ. იასნი. ეგრეც ვიცოდი. უფ! ვაიმე რა და ვაიმე რა დავატრიალე ბიჭო. ვაიმე რატომ მეგონა რომ 2500-იანი გავხსენი და ის დავაგდე მაგ პატარა იმაში. წადი შენი დედაც ვატირე რა. რაც დიდებზე უნდა დაეგდო ამაზე ის. შეხედე ბიჭო, დედას გების. ეს არ არის ნორმალური ეს ყველაფერი. აი მოიცა და ერთ წუთით.. ერთი წუთით. დავამტკიცე. ხუთი ცალი ვიყიდოთ და პატარა პროცენტებში ვცადოთ. ნუ ჩვენ ვცადოთ ყოველ შემთხვევაში. ერთიც რა, ერთიც ეგრე გაისროლე პროსტო, ერთიც. მინდი გეხვეწები, ერთიც, ერთიც, ერთი მარტო. ვახ. 72-იანზე გავუშვით. კარგი ხარ. ერთიც 72-იანზე, ერთიც 72-იანზე და მორჩე. ჯიგარი ხარ, მადლობა. 72%-ში არ დაგვიკიდე. რას ვიზავთ? არა უშავს. ზოგჯერ სირდება. ვერაფერს ვერ ვიზავთ. ნუ იცი, რა რატო ვერ ვყიდულობთ? რო ხო გვაქვს? ვერაფერს ვერ ვყიდულობთ, საერთოდ? ესეც დაბლოკილი არის? და რა მოხდა? აჰა, იასნია. ანუ უბრალოდ ბლოკი ედო რა ხალხო. პაროლი იყო შესაყვანი. ბოდიშით, პაროლი დამრჩა შესაყვანი რა და პრომოკოდი არის საკებსტარი ხალხო. ჩემი რჩევა იქნება აი 70% ზევით რამეზე დააყენეთ და პატარ-პატარებით ბევრჯერ უტრიალეთ, სულ რო 10-დან 10 იყოს, შეიძლება 10-დან 10 გაისროლოს. ამ პატარა პროცენტში აი ძალიან იშვიათია რა, უიშვიათესია რომ ვაგდებდეს, ასე რომ ტყუილა არ ურისკოთ. გაკოცეთ მაგამ..